ვაგრძელებთ ენერგეტიკის შეჯამებას წლიურ წილში და არ არის გასაკვირი ცხადია, როცა ენერგეტიკას ვახსენებთ, რომ BMG-ს ფოკუსშია შუახევის ჰესის კასკადი. ეს არის დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში აშენებული ყველაზე მასშტაბური ენერგოობიექტი, ყველაზე მსხვილი ინვესტიცია ენერგეტიკის სექტორში 2020 წლიდან დღემდე შუახევის ჰესების კასკადმა, რომელიც შედგება 178 მეგავატი შუახევი ჰესის და 9 მეგავატიანი სიმძლავრის ხალთა ჰესებისგან გამოიმუშავა 2360 გიგავატ-საათი ელექტროენერგია, 5 წელზე მეტია, რაც ჰესების კასკადი წარმატებით ოპერირებს, ზრდის ქვეყანაში ელექტროენერგიის შიდა წარმოება გენერაციას და აძლიერებს საქართველოს ენერგეტიკულ უსაფრთხოებას. ჩემი ინფორმაციით, წელსაც გამორჩეული წელი ჰქონდა აჭარა წყალ-ჯორჯიას ტექნოლოგიური მიღწევების ნაწილში. მიმდინარე წელს კომპანიაში დაინერგა ახალი სისტემა, სადაც QR კოდის სკანერებით ხდება ჰესის ძირითადი და დამხმარე მოწყობილობების, იმავდროულად სათავე ნაგებობების შემოწმებისა და მონაცემების შენახვა ჰესის ძირითად სერვერზე. ენერგოკომპანიის გრძელვადიანი გეგმაა საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკის და სტანდარტების შესაბამისად ჰესის მართვა მთლიანად ციფრული ტექნოლოგიებით აწარმოოს. ამავდროულად აქვე დავამატებ, რომ უკვე 10 წელია, რაც აჭარის წყალი ჯორჯია სოციალური პასუხისმგებლობის სრულიად ახალ სტანდარტს ქმნის ენერგეტიკის სექტორში. ამ პერიოდის განმავლობაში კი ადგილობრივი მოსახლეობის მხარდასაჭერად განათლება და ცნობიერების ამაღლება, ინფრასტრუქტურული გაუმჯობესება და თემების განვითარება განხორციელებული არის ასობით პროექტით. დახარჯული არის ჯამში 9 მილიონ ლარზე მეტი და ამ ინიციატივებმა ჯამურად 8000-ზე მეტ ადგილობრივს მოუტანა სარგებელი. კომპანიის გუნდი მუდმივად აგრძელებს ადგილობრივ თემებთან მუშაობას და მათი ინტერესების გათვალისწინებით და ჩართულობით სოციალური პროექტების განხორციელებას.